როგორ დაიწყო? ძალიან დიდი და გაუცნობიერებელი სიხარულით. იმის წარმოდგენით, რომ მალე დაიბადება ჩვენი გაგრძელება ცხოვრებაში. ბევრი ფიქრი, განცდა და ზღვა ემოციები. გააზრება იმ სასწაულის, რომ მე გავხდებოდი მშობელი. როგორ იქნებოდა? რას დავარქმევდით? გოგოა თუ ბიჭი? მოდი არ გავიგოთ დაბადებამდე. ვერ მოვითმინეთ და მაინც გავიგეთ. პირველად ვუყურებდით როგორც სასწაულს. მის მოძრაობას ვხედავდით და გულის ცემას ვუსმენდით. ისევ ემოციები და ლოდინი. მგონი დროა უკვე. ღამე, მანქანა, ჩვენ ორნი და ფერადა დაჭრელებული გზა სამშობიარომდე. მილოცვები, მოლოცვები, დალოცვები. ბევრი სახეები და სახელი ახალი ადამიანის. სახელად ჩემი შვილი. ეს სასწაულია. ცეკვაზე, სიმღერაზე, კარატეზე, ფეხბურთზე, ისევ ცეკვაზე. იქნებ კალათბურთზე, იქ ხომ უფრო მაღლები გამოდიან. პიანისტის თითები აქვს. გუშინ გაკვეთილი გააცდინა. ვუყვირე. ფსიქოლოგთან ხომ არ? არა, რა ფსიქოლოგი? ასაკია ასეთი. ბედნიერი ვარ? კი. ბედნიერი ვარ მისი ბედნიერებით. ხო, მე ბედნიერი ვარ, რომ ვარ მშობელი.